ამ ეტაპისთვის შეხვედრა იყო ადმინისტრაციის ერთ-ერთ წარმომადგენელთან. ბატონ მერაფთან, სწორედ არ ვიცი, მაგათ ანდოვის პირია და მათ აქვს გაწყობა იმის, რომ ოხტეს მოლაპარაკებენ. შეხვედრა მოხდეს, თუმცა ამ შეხვედრაზე რა იქნება განხილული და მათი მხრიდან რა იქნება წარმოდგენილი, ამ ეტაპისთვის ინფორმაცია არ აქვს. აქედან გამომდინარე, დიდხანს გაგრძელდა სხვადასხვა პრობლემებზე საუბარი. უცხოთ აინტერესებდა იმ ადამიანებს. იქნა ეს შეხვედრა გახორციელდა და მომავალში დაახლოებით 1 საათის ინტერვალში, უნდა გახორციელდეს არის შეხვედრასთან დაკავშირებით. დაველოდებით, რა სახის შემოთავაზება იქნება და გადაწყვეტილებას მიიღებდი ამ ადამიანებთან. წელავე დროს იმისთვის, რომ აი დღეს არა ყვალი, ყვალ არა ზე, ზე გარამაზე. ესეთი ის არის სიტუაცია. აქ რამდენს ყოფილა ესეთი ამბავი და გადაგვიტანია, ასე ვთქვათ, უკეთესად, ვიდრე ეხლა როგორც ესენი ფიქრობენ. გადავიდნენ ამ ამას ალბათ. კონკრეტულად არ ვისაუბრია არც პროცენტულობაზე, არც თვითონ კომპანიის წევრები, ვინც არიან წარმომადგენლები, მაგრამ ავაზობის შეხვედრას, რომ აი ეს დამთვალიერებლებთან რაღაც საკითხებს გავიგოთ და მას შემდეგ სულ იქნებათ შემოგვიტანოთ და ვისაუბროთ. ეს არის ახალგვარი? ალეკო სტეფანიანი.